სისუფთავის მოყვარულებო ყველა ქვეყნისა შეერთდით, რადგან დღეს გვაქვს ძალიან აქტუალური თემა დუშკაბინის დასუფთავება. შხაპის მიღებისას ჩვენ ვდუნდებით, თავისუფლდებით სტრესისგან, მაგრამ თუ ეს ხდება დაბინდულ და ბინძურ საშხაპეში დამეთანხმებით, სიამოვნება ერთიორად იკლებს და პირიქით. ნადები, რომელი ჩნდება აქ, ძალიან ბევრს აგიზიანებს და მეკითხებიან თუ როგორ მოაშორონ ის მინებიდან. ჩვენ ვიცით, რომ ნადების წარმოქმნას ხელს უწყობს ხისტიწყალი, ხოლო მაღალი ტემპერატურა სააბაზანოში ხელს უწყობს ობის წარმოქმნას. ამიტომ მოდი ჯერ გავისაუბროთ იმაზე, თუ როგორ შევამციროთ მათი წარმოქმნის ალბათობა. ყოველი ბანაობის დროს უნდა ჩავთოთ გამწოვი, ხოლო თუ ფანჯარა გვაქვს, კიდევ უკეთესი დავწოვოთ ღია. და რა თქმა უნდა, ბანაობის შემდეგ მინიმუმ 30 წუთით გამწოვი ასევე უნდა იყოს ჩართული. ჩვენ შეგვიძლია საწმენდის შეძენა ან მომზადება, მაგრამ არც ერთი არ უნდა ვიჩქაროთ, სანამ არ გავიგებთ რა მასალასთან გვაქვს საქმე: მინა, პლასმასი, მარმარილო და ასე შემდეგ. ყველას აქვს თავისი თვისება და დაფარვა, რაც უნდა შევინარჩუნოთ. მაგალითად, მარმარილოსთან კატეგორიულად არ შეიძლება მჟავა შემცველი პროდუქტების გამოყენება. თუ თქვენ გჭირდებათ სწრაფი და ეფექტური მეთოდი, შეგიძლიათ აირჩიოთ საწმენდი საოჯახო ქიმიიდან. ქიმიაში pH აღნიშნავს სკალას, რომელიც განსაზღვრავს მჟავიანობის მაჩვენებელს. მჟავა ხსნარებს ყველაზე დაბალი pH-ში, სადაც 0 ყველაზე ძლიერია, ხოლო ყველაზე სუსტი არის 6. ამიტომ აირჩიეთ საშუალებები, რომელთა შემადგენლობაში აქვთ მჟავა ფორმულა. მწვანე დასუფთავების გულშემატკივრები, ალერგიული ადამიანები ხშირად აკეთებენ არჩევანს ბუნებრივ საწმენ საშუალებებზე. და ბევრმა დიასახლისმა იცის, რომ ნადებს კარგად უწყალდება ძმარი. რატომ ძმარი? იმიტომ, რომ ძმარიც მჟავაა. დაბალპროცენტიანი ძმარი ვერ შეგისრულებს სამუშაოს, ამიტომ უნდა იყოს ყველაზე მინიმუმ 6%-იანი ძმარი. ერთ-ერთი ბუნებრივი რეცეპტისთვის საჭიროა ერთმანეთს გადაგურიოთ 1 ჭიქა ძმარი და 1 ჭიქა ცხელი წყალი. გადავიტანოთ თანამავში. თელს ზედაპირზე გადავანაწილოთ მიღებული მასა და დავტოვოთ რაც შეიძლება მეტი ხანი. გააჩნია ნადების სიმძიმეს. ზოგიერთ შემთხვევაში გამართლებული არის ნაზავის დატოვება მთელი ღამითაც. მისხმის შემდეგ ცოტა ღრუბლით შეზელვაც კარგი იქნებოდა. თუ არ გაქვთ მაღალპროცენტიანი ძმარი, მაგრამ გაქვთ ლიმონჟავა, არის კიდევ ერთი ძალიან ეფექტური რეცეპტი. მეორე ასეთი რეცეპტისთვის საჭიროა 300 მილიგრამი ცხელი წყალი, 1 პაკეტი ლიმონჟავა, 3 სუფრის კოვზი, ჭუჭლის სარეცხი სითხე. ამ ყველაფერს გადავაზავებთ და მოვათავსებთ სანამოვში. გამოვიყენოთ ან ერთი რეცეპტი, ან მეორე. სანამოვში მიღებული მასა გადავანაწილოთ თელს ზედაპირზე და დავტოვოთ. გენერალური დასუფთავების დროს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვიწყებთ სივრცისგან თავისუფლებით, რაზეც ძალიან ხშირად საუბრობ ჩემს ვიდეოებში. რადგან სივრცე არის პატარა და გვიწევს მჟავას გამოყენება და ჩვენი სასუფთავი გზებით ძალიან ცოდოა, მოდი გავიკეთოთ დამცავი პირბადე. ცოტა არ იყოს ვიგუდები. გონი სათვალეს კარგი იქნებოდა. ქარხნული საშუალება ყოველთვის უნდა გამოიყენოთ ინსტრუქციის მიხედვით. გააჩნია რა მოგეპოვებათ და რა დააწერათ წარმოებელმა. ამიტომ აქ ზოგადი რეკომენდაცია არ არსებობს. მიუდგომელ ადგილებში, რა თქმა უნდა, ჩვენი კბილის დაგრისი გვემეგობრება. ზოგადად სააბაზანოს დასუფთავებაში რაც მომწონს, ეს არის ის, რომ ყველა საშუალების ჩამორეთხვა შეგვიძლია წყლის ჭავლით საფუძვლიანად.
ჩამორეცხვის მერე ან საწმენდი რეზინი ჩამოვამშავოთ, ან მიკროფიბრული კილოთი. გააჩნია რამდენად სწორი ან მომრგვალებულია ზედაპირი და გვეძლევა ამის საშუალება. რეალურად ჩამომუშავების პროცესს მაქსიმუმ 1 წუთი უნდა და ეს ეტაპი არ უნდა გამოვხტოთ, რომ ისევ წყლის წვეთები არ დაგჭირდეს. ამასობაში მგონი ჩემს ფილსაც ძალიან შეუყვარდა დასუფთავება და ჩემი პატარა დახმარება შემომეშველა. ხშირად მეკითხებიან სილიკონის ქვეშ გაჩნილ ობებს რა მოაშორებს. მეგობრებო, სამწუხაროდ თუ ობი სილიკონის ქვეშ შეძრა, ამას არ ეშველება, უნდა მოაძოთ ძველი სილიკონი და ჩაასხათ ახლიდან. გავიმეორებ რჩევას, თუ არ გინდათ რომ ბევრი გქონდეთ მომავალში სახეხი, დაიცავით დანიავების წესები და ყოველი ბანაობის მერე ჩამოამშორეთ კედლები. დარწმუნებული ვარ, ამ ვიდეოს ყურების შემდეგ რამდენიმე სიახლე გაიგეთ, ან მინიმუმ მოტივაცია მოგეცათ, რომ ადგეთ და დაასუფთავოთ თქვენი დუშკაბინა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და რა თქმა უნდა, რომ შემოუერთდეთ სისუფთავის მოყვარულთა ჩვენს დიდ ოჯახს, გამოიწერეთ ჩემი არხი. მომავალ შეხვედრამდე.